მთავრობა ქუთაისში აგრესიულ პრივატიზაციას აანონსებს. Მხოლოდ ქუთაისში და მის მიმდებარე 60 მილიონ ლარზე მეტის სახელმწიფო ქონება ამზად გასაყიდად. Აცხადებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე. Სამინისტროს ინფორმაციით უკვე იდენტიფიცირებულია საინვესტიციო მიმზიდველი 25 სახელმწიფო ქონება, რომელსაც სავარაუდოდ აუქციონზე მალე გამოიტანენ. Მათ შორისაა ყოფილი ქუთაისის საკონსერვო ქარხანა, რომლის ტექნიკურ-ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევა, ბიზნესგეგმა და განვითარების არქიტექტურული რენდერი USAID-ის მხარდაჭერით უძრავი ქონების განვითარების საერთაშორისო კომპანიამ Cushman & Wakefield-მა მოამზადა. Ქუთაისის საინვესტიციო შესაძლებლობებზე ვრცლად 15 საათსა და 30 წუთზე საქმის კურსში ვისაუბრებ და სტუმრად გვეყოლება სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს გაყიდვების სამსახურის უფროსიც, მაგრამ იქამდე BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა გელანტია შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ის დაინტერესდა ქუთაისში მიმზიდველ საინვესტიციო ქონებებს შორის, თუ მოხდა ქუთაისის პარლამენტის შენობა. თელარა, გისმენთ. Გამარჯობა, სალომე. საინვესტიციო მიმზიდველი ქონებების კატალოგში ეგრეთ წოდებული ქუთაისის პარლამენტი ვერ ვიპოვეთ, ანუ არაა, თუ რატომ? Ალბათ ამაზე პასუხი ექნება სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს, როგორც უკვე დაანონსა. Არა და მართალი გითხრა, მოლოდინი მქონდა, რადგან ჯერ კიდევ აპრილის ბოლოს თქვა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა იმერეთში რეგიონული ტურნეს დროს, რომ ქუთაისის პარლამენტის შენობისთვის ფუნქციის მოძებნის მიმართულებით აქტიურად მუშაობს მსხვილ საინვესტიციო ჯგუფებთან ერთად, რათა პარლამენტის შენობასა და მის მიმდებარედ შეიქმნას ტექნოპარკი. ირაკლი ღარიბაშვილი ახსენებდა მსხვილ კომპანიებს ისრაელიდან, ასევე ევროპიდან, მაგრამ კონკრეტიკის გარეშე. აქ შეიძლება გაკეთდეს უნიკალური, ძალიან თვალსაჩინო ტექნოლოგიური პარკი, როგორიც არის სილიკონ ველის მსგავსი ამერიკაში, ამბობდა პრემიერი დაახლოებით თვე ნახევრის წინ. Ანუ თელარა, ფაქტია მხოლოდ ლაპარაკი ისმის, საქმე კი ნაკლებად არა და ქუთაისის პარლამენტის შენობა აგერ უკვე მეოთხე წელია უფუნქციოდ დგას. კი, მეოთხე წელი დაიწყო, ასე უფუნქციოდ 3.5 წელი ზუსტად გავიდა, ანუ მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტმა 2018 წლის დეკემბერში დაასრულა მუშაობა ქუთაისში, რომელიც კონსტიტუციით 2012 წლიდან იყო უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ადგილსამყოფელი და დაბრუნდა თბილისში. სწორედ ამ პერიოდიდან სვამთ კითხვას პერიოდულად, რა ფუნქცია ექნება ამ შენობას. გიორგი გახარია, მაგალითად ყოფილი პრემიერი, ამბობდა, რომ განეხილავდა საპოლიციო ჰაბის შექმნას. იყო საუბარი იმაზეც, რომ განათლების და ლოგისტიკის ცენტრი მოეწყობოდა. იმასაც ამბობდა, რომ ქონების ღირებულების დასადგენად ალბათ ყველაზე კარგი მისი აუქციონზე გამოტანა იყო, მაგრამ თავი ამ დრომდე ფაქტია ვერავინ ვერაფერს ვერ მოაბა ამ აქტივთან დაკავშირებით. ისე თელარა, მახსოვს პრეზიდენტიც ცდილობდა პარლამენტის ყოფილი შენობისთვის ფუნქციის მოძებნას და ჰქონდა იდეა, რომ იქ საკონფერენციო დარბაზი მოეწყოთ, როგორც მახსოვს. სწორედ გახსოვს, სალომე, BMG-ს მკითხველებს ეს ახსოვს კარგად. მოგლედ, იდეა ბევრი იყო, სხვათა შორის მამუკა ხაზარაძესაც საფონდო ბირჟის განთავსების იდეა ჰქონდა უფუნქციოდ დატოვებულ შენობაში. მოგლედ, იდეა ბევრია რა. ფაქტია, ფუნქცია ამ დრომდე ვერ მოუძებნეს ამ აქტივს. თელარა, ის მაინც თუ ვიცით, რა ღირს რეალურად დღეს ქუთაისის პარლამენტის შენობა? დიახ, სწორედ ამ და სხვა კითხვებით ჯერ კიდევ იანვარში მივმართეთ აქტივების მართვისა და განვითარების კომპანიას, რომლის ბალანსეც არის ეს ქონება. მათ წერილობით მოგწერეს, რომ 2021 წლის 1 იანვრის მდგომარეობით განხორციელდა ქონების გადაფასება და ღირებულება უძრავი ქონების ნაწილში შეადგენს 53 მილიონ 500 000 ლარს, ხოლო მასში განთავსებული მოძრავი ქონების ნაწილში კი თითქმის 7 მილიონი ლარი, ანუ ჯამში 60 მილიონს აჭარბებს. მოკლედ, დაახლოებით 61 მილიონი ლარის აქტივი 3.5 წელია უფუნქციო დგას და არანაირი ეკონომიკური ღირებულება არ გააჩნია. სამაგიეროდ გააჩნია ხარჯი, რა თქმა უნდა, BMG-მ გამოითხოვა ამის შესახებაც ინფორმაციაც, რა გვიჯდება გადასახადის გადამხდელებს უფუნქციოდ დარჩენილი პარლამენტის შენობის შენახვა. სამწუხაროდ, საჯარო უწყებებიდან განსაკუთრებით კი სახელმწიფო კომპანიებიდან, სიპებიდან მთელი ომი გვჭირდება ხოლმე საჯარო ინფორმაციის მისაღებად, მაგრამ მაინც არ ვიღლებით და პარლამენტის უფუნქციო შენობის შენახვაში, როგორც გავარკვიეთ, 3 წლის განმავლობაში ყველაზე მინიმუმ დახარჯულია 2.5 მილიონი ლარი. ამაში შედის გაზის, ელექტროენერგიის და სხვა სამეურნეო ხარჯები. აქტივების მართვის კომპანია, სხვათა შორის, ჩვენ ვკითხეთ, პრივატიზაციას თუ განეხილავენ ამ შენობის, რადგან ქონება მათ ბალანსზეა, როგორც უკვე ვთქვი, გვიპასუხეს, რომ არა. სახელმწიფო კომპანიას კიდევ ერთი კითხვა მიწერა BMG-მ და ერთად მოვისმინოთ კითხვაც და პასუხიც. ბოლო 3 წლის განმავლობაში რა გააკეთა აქტივების მართვისა და განვითარების კომპანიამ ქუთაისში პარლამენტის შენობის აქტივის ეფექტიანად გამოყენების მიზნით? თუ არაფერი გააკეთეთ, რატომ?
ŠPS აქტივების მართვისა და განვითარების კომპანიის წესდების მესამე მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის საფუძველზე საწარმო საქმიანობის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას წარმოადგენს პრიორიტეტულად მიჩნეული და სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი ობიექტების მოვლა პატრონობა. Arată სახელმწიფო კომპანიას ჰქვია აქტივების მართვის და განვითარების კომპანია მგონი დამატებით კომენტარს არც საჭიროებს. Მოკლედ სამნახევარი წელია მთავრობა მოფუნქციოდ დარჩენილ ქუთაისის პარლამენტის შენობას, რომელიც თითქმის 61 მილიონ ლარადაა შეფასებული, ფუნქცია ვერ მოუძებნა. Დაკეტილი შენობის შენახვა კი ჯამში დაახლოებით ყველაზე მინიმუმ 2.5 მილიონი ლარი უკვე დაგვიჯდა გადასახადის გადამხდელებს. Mătuba, celora gelantia s-au grobda, u funcție de mitologul activ, de davelodot, iragli haribașul, s-a anunțit, i-a reagurat pactat.